მოგესალმებით. განვიხილავთ ფრანკოს ფირმის წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკას. FWC-1112 გახლავთ საკმაოდ თანამედროვე და დახვეწილი დიზაინის მქონე მტვერსასრუტი, რომელიც იდეალურია იმ ადამიანებისთვის, ვისაც სახლში ცხოველი ყავს. მისი სიმძლავრე გახლავთ 2600 ვატი, რაც შეეხება შესრუტვის სიმძლავრეს 450 ვატია. მისი ხმაურის დონე სულ რაღაც 80 დეციბელია. მტვერსასრუტში მტვერი გროვდება კონტეინერში, რომლის მოცულობაც 2.2 ლიტრია. სადენის სიგრძე გახლავთ 6 მეტრი, ხოლო მტვერსასრუტის გამოყენების დიამეტრი 7 მეტრს შეადგენს. აღსანიშნავია, რომ მტვერსასრუტს აქვს HEPA ფილტრი. მის კომპლექტაციაში შედის 2 პლასტმასის მილი, საცმი, რომელიც განკუთვნილია სხვადასხვა ზედაპირის მქონე იატაკისთვის, დამატებითი საცმები სავარძლისა და რთულად მისაწვდომი ადგილებისთვის და კიდევ ერთი საცმი, რომელიც ცხოველის ბეწვის ასაღებად არის განკუთვნილი. მტვერსასრუტის შეძენის შემთხვევაში თქვენ სარგებლობთ 3 წლიანი საგარანტიო მომსახურეობით.